პირველ რიგში გილოცავთ ახალ 2025 წელს. 2024 წლის ბოლოს ვერ მოესწრო და ვერ შევავსეთ მარაგები, მაგრამ სულ მალე რამდენიმე დღეში, შესაძლებელია ორ-სამ დღეშიც კი, შევავსოთ მარაგები. მივიღებთ ბევრ ახალ საკმაოდ საინტერესო არომატს. მაგალითად, როგორიც არის ბოისის კანაბის ფრუტატა, რა თქმა უნდა, ახლა ვიდეოების ცალ-ცალკე ჩაწერას არ დავიწყებ. საფრანგეთიდან, იტალიიდან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, როგორც მჩვევია, იმიტომ რომ სულ მალე გვექნება ეს ახალი კოლექცია. და რამდენიმე მათგანი ჩამოვწერე ფურცელზე და გეტყვით. ბოისი კანაბის ფრუტატა ძალიან ბევრი მომხმარებლისთვის მირჩევია ეს კონკრეტული პოზიცია, ჩვენ არასდროს არ გვქონია და სულ მალე გვექნება. ასევე Mancera Melody of the Sun. Mancera-ს Wild Leather ძალიან დიდი ხანი არ გვქონია. ასევე Parfums de Marly-ს Pegasus-ი გვექნება და ერთ-ერთი უძველესი პოზიცია Cacharel Pour Homme. არაბული ბრენდებიდანაც გვექნება ისეთი პოზიციები, როგორებიც არის Afnan 9PM და Lattafa-ს ხამრა, ჩვეულებრივი ვერსია. სამწუხაროდ არც ერთი ხამრა და არც ერთი 9PM მამაკაცებისთვის 9PM-ი აღარ გვაქვს ამჟამად წარმოდგენილი და სულ მალე შევავსებთ მათ მარაგებსაც.